სინდისის მერი ცხოვრება წმენას აცოცხლებს შენში, წმენას აჩუქარია, მაგრამ წმენას აცოცხლებს შენში და გაცოცხლებული წმენა პირველი რასაც გეუბნება იმას, რომ ის ძალიან დიადია და თავისი დიადით საშინელია. და ეს არის ზნეობრივი კანონების შემოქმედი. ვერაფერს ვერ გამოაპარებ, ვერაფერს ვერ დაუმალავ. ყველაფერი აი გაშიშულა, როგორც ახლა სათამჯენზე რო იდგე და წკიბზე რო იდგე და აი გადავარდნის პირას რო იდგე, ხო გაგშიში, რისი შიში გაგ, რისი გეშინია ამ დროს? გეშინია სივრცის, გეშინია მიზიდულობის გეშინია, გრავიტაციის გეშინია, დაგანგრევს, მოგსპობს, გეშინია. და წარმოგიდგენია ოკეანეში რო ჩარჩე მარტო, რისი გეშინია? ცურვა თუ იცი მით უმეტეს, გეშინია სიდიადია, ვერ გააღწევ. და ამ დროს და ესე იგი ამ დროს ზნეობრივი კანონების შემოქმედის დიადი ღმერთის წინაშე რო დგახარ და შენ რო იცი რაც ახარ, სინდის იმასაც გეუნება, შენ რაც ახარ ყველას გეუნება. ჩვენ არათუ აზრებს და გულის სიტყვებს, რომელიც არა ჯანსაღია და არა წმინდა, თვალეს ენას ვერ ვაკონტროლებ, თქო ესეა. და წარმოედგინეთ, ესე იგი ადამიანი გძნობს, რომ დამნაშავია რა. როცა ადამიანს არ უმუშავია საკუთარ თავზე, მან ეს არ იცის, მაგრამ როგორც კი გადაწყვიტავ, რომ საკუთარ თავზე იმუშაო და იტყვი, აი დღეს მოდი არავის განვიკითხავ, დღეს მოდი არავისზე ცუდს არ ვიფიქრებ, დღეს მოდი არცეთ ცუდი სიტყვა არ წამცდება, აი მანქანაზე მაინც არ წამცდება არცეთ ცუდი სიტყვა. დღეს სახში რომ მივალ, არავის არ დაუღრენ, არავის არ მეჯუჯღუნები ცოლს, სიდეთს, რა ვიცი, ბავშვს, ფიქრები მშვიდი, მოსიყვარულე, გაღიმებული, ყოველას ბედნიერებას ვაჩუქებ. ერთი დღე ეცადეთ. თითქმის 100%-ით ყველა მარცხდება. გესმით, ყველა მარცხდება. ქმედებაში, თორე შიგნით რო ჩაიხედები, შიგნით სრული კატასტროფაა, შიგნით სრული კატასტროფაა. და აი როცა ადამიანი ამას ამჩნევს, ამას ხედავს, ბუნებრივია შიში უშდება და აი ეს შიში, შიში დაბალ დონეზე სასჯელისა და მერე ნელ-ნელა მაღალ დონეზე დაკარგვისა, როცა აი როცა უკვე მასთან კომუნიკაციას ეძებ და როგორც კომუნიკაციას ეძებ ღმერთთან, შენ გულს რო ეხება და გძნობ რომ არადიულ სიცოცხლის მონაბერს რო გძნობ, სიტკბოებას რო გძნობ, მანადიული სიცოცხლისა გძნობ რო უყვარ ხარ, გძნობ რო შვილი ხარ, გძნობ რო ზრუნავს შენზე და გძნობ რო შენთვის სიკვდილიც აღარ არის საშიში, იმიტომ რომ არ დასრულდება სიცოცხლე მასთან ერთად არასოდეს და და მერე მისი დაკარგვის გეშინია, ჯერ სასჯელის გეშინია, მერე მისი დაკარგვის გეშინია. მერე კიდე უფრო იზდები და მერე გიყვარდება უანგაროდ. აღარ ფიქრობ საკუთარ თავზე საერთოდ, უბრალოდ უფალი გიყვარს. და მერე გეშინია, რომ გული არ ატკინო ადამიანურად ვამბო. აი ეს შიში მუდამ რო ზდებს ჩვენ სულიერ ცხოვრებას, არის სიბრძნის მომცემი, რომელიც ადამიანს ყოფიერების საწყის აკავშირებს და მისთვის ყველაფერი დანარჩენი მეორე ხარისხოვანი ხდება. და ესეთი ადამიანი სწავლობს, იწყებს ლოცვას. და ეს ლოცვა ტკივილიანია. ფორსები ისევ გრიგო პალამა ამბობს. ლოცვა ტკივილიანია, ლოცვა მძიმეა, ლოცვა ადვილი არ არის, მაგრამ შემდგომში ეს ლოცვა ნეტარებად იქცევა ნელ-ნელა. აი ესე ხდება.